ტანზე ჰიპერპიგმენტური, ანუ მუქი შეფერილობის ლაქები ჩნდება პიგმენტ მელანინის ჭარბი გამომუშავების შედეგად, რისი მიზეზი შეიძლება იყოს მზის ზემოქმედება, ასაკი, გენეტიკური წინასწარგანწყობა, ჰორმონალური ცვლილებები, ანთება და სხვა. C ვიტამინი, იგივე ასკორბინის მჟავა, არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინგრედიენტი ჰიპერპიგმენტური ლაქების სამკურნალოდ, რომელიც უზრუნველყოფს კანის ტონის გათანაბრებას, კოლაგენის სინთეზს, აქვს ანტიოქსიდაციური და ანთების საწინააღმდეგო ზემოქმედება და სძენს კანს მეტ ბზინვარებას. C ვიტამინის შემადგენლობაში გერმანული ბრენდი ეუცერინი გთავაზობთ პიგმენტის საწინააღმდეგო ხაზს, რომელშიც შედის ჟატი, დღის და ღამის კრემი. ეს პროდუქტები დაგეხმარებათ კანის დატენიანებაში და პიგმენტური ლაქების ვიზუალიზაციის შემცირებაში. ურიაჟი კი, რომელიც არის ფრანგული თერმულ წყალზე დამზადებული ბრენდი, გვთავაზობს C ვიტამინის ჟატს ნიაცინამიდთან ერთად, რომელიც კომპლექსურად უზრუნველყოფს კანის ბზინვარებას და ერთგვაროვნებას. მნიშვნელოვანია არ დაგვავიწყდეს მზისგან დამცავი საცხის გამოყენება ყოველდღიურად. ეუცერინის ფლუიდი SPF 50-ით გამოირჩევა მაღალი დამცველობის უნარით, აქვს თხელი სტრუქტურა, კარგად შეიწოვება კანზე და არ ახშობს ფორებს. C ვიტამინის შემცველობით ჟატი ასევე შეგვიძლია აღმოვაჩინოთ ნუქსის და ბოდიშოპის პროდუქციაშიც. დამატებით პროცედურების კუთხით ჰიპერპიგმენტურ ლაქებზე კეთდება ლაზერი და ქიმიური პილინგები.